Видео, რომელსაც ახლა მაყურებელი ნახავს ეთერში, არის გათხრილი საფლავები რუსეთში. Როგორ ეს ხო პროდიუსერებს რომ სულ ეკრანზე გაუშვათ, კი ბატონო, აი ესე გაუშვათ ეს ვიდეო. ეს არის საფლავები, რომელშიც უნდა ჩაასვენონ უკრაინაში მოკლული ჯარისკაცები. Масштабს ხედავთ ხო, რამდენი საფლავია გათხრილი. Შესაძლებით მეგობრებო, რუსეთი რომ აგრესორი და ოკუპანტია, ამაზე არავინ არ დაობს. ამაში ორი აზრი არ არსებობს. თუმცა თქვენ ახლა იხილეთ თავიდან ბოლომდე ფეიკი სიუჟეტი. Сюжет, конечно, видео кадров, садас титкос да русетис ერთ-ერთ სასაფლაოზე მიდის მასიური საფლავების ამოხსნა იმისათვის რომ იქ უკრაინაში შესული ოკუპანტი ჯარისკაცები დაასაფლავონ. Საქმე რაშია, იცით მეგობრებო, რომ ეს არის თავიდან ბოლომდე სიცრუე და უბრალოდ არის გათვლილი ისევ პევე პირველის მაყურებლის დაზაფრვაზე, შეშინებაზე. Реалурат ეს ვიდეო კადრები არის გადაღებული 2021 წლის ოქტომბრის თვეში, ჩემო ნოდარ. Ეს არის სურგუტი, შენ ჩვენივრაც იცი რომ ეს სურგუტია, შენ ხმაგაკ უბრალოდ ჩაწეული ამ ვიდეოში, რათა არ მოისმინო ვიდეოს გადამღების ფრაზა, სადაც ისაუბრებს რომ ჩვენ ველოდებით პანდემიის მეოთხე ტალღას. მეგობრებო, მოკლედ, ბევრი რო არ ვისაუბრო, თხოვნა მაქვს რომ ეს ვიდეო გააზიაროთ და კიდევ ერთხელ ვამხილოთ და პევე პირველის მაყურებელმ პირველ რიგში გაიგოს რომ ის რასაც უყურებს თავიდან ბოლომდე არის სიცრუე და ტყუილი. დიდი მადლობა ყურადღების. გეცნობათ ხო მეგობრებო, რეალურად კადრები რომელიც თქვენ ტევე პირველის ეთერში იხილეთ. აი ხა დააკვირდით თარიღს, როდის არის ეს კადრები გადაღებული. Сургутское городское кладбище. По ходу идёт подготовка. К массовому захоронению. Четвертая волна впереди. Чицунда часуэнан Украинаши моклули джарискацеби. Масштаб схедавт хо рамдени саплавия гатхрили.